ისინი არც ისე ძლიერები ყოფილან. ამიტომ მე-17 საუკუნის დასაწყისში ევროპაში შეიქმნა ბულგარეთი ლობა შეიქმნა. გარდა ამისა, უნდა ვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ კათოლიკურ სამყაროშიც ჩვენ ვიცით იმ შესახებ 1054 წელს მოხდა სქიზმა. ანუ ქრისტიანული სამყარო ორდით დაპირისპირებულობა შეიძლება არ ითქვას, მაგრამ სხვა აღსარებულობად ჩამოყალიბდა კათოლიკურ სამყარო და მართლმადიდებლურ სამყარო. მაგრამ უნდა ვთქვა იმის შესახებ, რომ სწორედ მე-17 საუკუნეში კათოლიკურ სამყაროში შეიქმნა ბზარი. ბზარი შეიქმნა, რომ აი იმ რენესანსის პერიოდის შემდგომ შეიქმნა გულგადეხილობა, ანუ რაღაცა, ესე იგი ეკონომიკა შეირყა მაინც. ვერ ვიტყვით კულტურასთან დაკავშირებით და შეიქმნა გულგადეხილობა. ამდენად ევროპას აღარ ყავდა მორალური გმირი. არ ყავდა აი ქეთევანის ტოლფასი წმინდანი, რომელიც ერთგვარ მორალურ გმირად იქცეოდა და ამიტომ მათთვის ქეთევანი იყო რაღაც ისეთი მოვლენა, რომელზედაც შეიძლებოდა დაუშვათ აი მაგალითი სარწმუნოების თავდადების მაგალითი. სწორედ ამით იყო გამპირობნებული, რომ ისიკი აი ძლიერი შემდეგ მოხდა ისე, რომ 11 ენაზე აღმოჩნდა ქეთევან დედოფალთან დაკავშირებით შექმნილი არა მარტო ლიტერატურული თხზულებანი, არამედ საარქივო მასალა, ისტორიული წყაროები და სხვა. ამდენად ისიკი ქეთევანი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის იყო არა მარტო ისიკი წმინდანი და მოწამე, ქრისტიანობისთვის თავდადებული მოწამე, არამედ მთელი ქრისტიანობისთვის. ეხლა კიდევ ერთი მომენტია. მე აბსოლუტურობის საკითხს ცალკე შევეხედე, რომ ამას საკმაოდ დიდი დრო დაუთმე და ძალიან ყურადღებით და სიფრთხილით, უსაზღვრო სიფრთხილით გამოვიკლი ეს საკითხი და ამას მე მინდა რომ წაგიკითხოთ, უბრალოდ ძალიან მოკლედ წაგიკითხოთ, იმ დრო რამე არმი და გამოჩეს, იმ დრო როგორ არის, თქვენ 21 საუკუნეში ცხოვრობთ და ამდენად თქვენთვის ინტერნეტი, მობილური, აი ეს პროფესიები თქვენთვის ჩვეულებრივი მოვლენა, ამიტომ როგორ არის, პრაგმატული აზროვნება წარმოვიდა. ის რა თქმა უნდა ჩვენთვის რწმენა არის უდიდესი ფაქტორი. მაგრამ ჩვენ ამავე დროს, ჩვენ თუ ამას ბუნებრივადაც დავამტკიცებთ, ან ძალიან რეალურად, ეს რწმენა უფრო მეტად გაორმანდება. და ამიტომაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აღსარებულობის საკითხი ზუსტად გამომეკლია, ზუსტად დამედგინა. თუმცა ვიტყვი, რომ ესე იგი ამ საკითხს ვიკვლევდი არა როგორც საკითხს, არამედ როგორც იმ მასალას, რომლის მასალითაც მე შემდგომ კითხველისთვის მეთქვა. იმ კითხველისთვის, რომელსაც რაღაც ისეთი მერყევი დამოკიდებულება აქვს, აი ჩემი მართლმადიდებლური ეკლესიის მიმართ. ამიტომ მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ამ საკითხის ზაბარე. შემიძლია რაღაც აღსარებულობაზე დავიწყე საუბარი, მინდა ზუსტად თქვენ მოგაწვდინოთ შემდეგი ინფორმაცია, რომ ესეთი ცნობილია, რომ 1624 წელს ქეთევან დედოფალი აწამეს შირაზში. კაცრავა ეს წყალდება. ძველი სტილით 13 სექტემბერს იყო ისე ქსენების დღე და დღეს ქეთევანის დედოფლის ქსენების დღე არის 24 სექტემბერი. ხო, ეხლა 1624 წელს ისე ეს მოხდა ქეთევან დედოფლის წამება. ამას წინ უძღოდა თქონდა დიდი მცდელობა ირანის შაჰისა 10 წლის ტოვის განმავლობაში ყველანაირ ხელს მიმართა მორალური დატეხვისა, ქეთევანის მორალური დატეხვისა. რომ ვიცით იმის შესახებ, რომ 1620 წელს მას შვილები
და მეორე რამდენიმე თვის შემდეგ გარდაიცვალა. ეს მოხდა 1620 წელს. იქვე შირალში, სადაც კეთევან დედოფალი ტყვეთ იყო, 1622 წელს შილდის საბლი მოამშვეს ლუარსა წამებული. ეს იყო ქართლის მეფე. ქართლის მეფე, რომელიც იყო ნათესავადებული კეთევანს. რადგანაც კეთევანი თვითონ ცნობილია ქართლიდან იყო, ბუხრამიდან იყო. და სწორედ გარდა ამისა, ის ქართლია წამების წინ, ხო, ერთ ორი მდელია ახლა კეთევანს, როდესაც აქედან ამალა ამალით წავიდა საქართველოდან. ეს იგი ორი მდელია ახლა, ერთი თვითონ გარდაიცვალა და მეორე სიკვდილის წინ გაათავეს. არა, ერთი მოკლეს და მეორე გაათავეს. ხო, ამდენად მას არ ჰყავდა მდელი, ანუ არ ჰყავდა ისე იგი ვამალო არიყო მასთან და ამასთან დაკავშირებით ძალიან ხუნდება, რომ ეს იგი, როდესაც ლაპარაკობენ იმის შესახებ, რომ როდესაც ეს არ არის, ეს ანუ მამაო არ არის მასთან, მაშინ მისთან უნდა, ვისგან უნდა მიიღო ზიარება. ეხლა საქმე შემდეგშია. ეს იგი რა? 1600, ხო? უპირველესი ცნობა იმისთვის, რომ გასაკეთებლად იმისთვის, რომ მე გამომერიცხა ის ფაქტი, რომ კეთევან დედოფალმა ზიარება, ბოლო ზიარება არ მიიღო კათოლიკებისგან, მე რა თქმა უნდა კურთხევით, წავედი კათოლიკურ მონასტერ ეკლესიაში, იქ პასუხი ვერ გამცეს, შემდეგ პროტესტანტულში ვიყავი და რა მაინტერესებდა ბიბლიოთეკა. ანუ როგორ ხდება კანონიზაცია მათ სამყაროში, ნუ მე არ ვიცოდი ესე და წავედი და კანონიზაციის მოკლის თანახმად, ეს იგი არც ერთ მამაოს იქაოს არ ჰქონდა უფლება, რადგანაც კეთევან დედოფალი რომის პაპის მიერ, ურბან მეორეს მიერ ერეტიკოსად იყო შერაცხული. ამდენად არც ერთ კათოლიკურ მღვდელს არ ეძლეოდა უფლება ერეტიკოსის წმინდანად შერაცხვისა. ეხლა რა შეეხება იმასთან დაკავშირებით, როგორ ხდებოდა კეთევანი, როგორც აღნიშნე, აფიწერი იმყოფებოდა შირაზის ყველობაში. იმასთან დაკავშირებით მე ვცდილობ ის ფაქტები მოგაწოდოთ, რომელიც ნაკლებად არის და უშუალოდ წინში ნაკლებად არის, აი ლიტერატურაში, სასულიერო ლიტერატურაში. და ესე იგი, ათი წლის ტყვეობის დროს, ესე იგი, როგორ ხდება, ინტერესი არსებობს ძალიან დიდი კეთევანის მიმართ. მე ვსვამ კითხავს ისე, რაც ჭირდებოდა შაჰაბას კეთევანის ტყვეობის ათი წელი, რა შეარბევდა მას. ეხლა პასუხი შემდეგია, რომ ირანის შაჰი მიდიოდა რომის პაპთან შეთანხმებაზე. შეთანხმება შემდეგი იყო, რომ თუ რომის პაპის მცდელობა იყო, დიდი მცდელობა იყო, რომ მთელი საქართველო რომის ეკლესიაში შესულიყო. ამიტომ ეს იგი შაჰსა და მას შაჰაბასსა და რაღაც რომის პაპს ურბან მეორეს შორის იყო ესეთი შეთანხმება, ანუ ეს ხდებოდა როგორ მისი ელჩი საშუალებით, ეს იყო პიეტრო დელავალე, რომელიც ხშირი სტუმარი იყო. და სწორედ შაჰაბაზი იმიტომ აძლევდა პიეტრო დელავალეს, მისმის უკვირლებას კეთევანთან, რომ სწორედ აი ეს შეთანხმება იყო. პირობა იყო იმის, რომ კეთევანი თუ მიიღებდა კათოლიკობას, მაშინ ეს იგი ამით რომის პაპი იგებდა, ხო? მაგრამ შაჰაბაზი ამავე დროს პირდებოდა რას? თუ თქვენ მოახერხებთ იმას, რომ კეთევანმა მიიღოს კათოლიკობა, მაშინ მე პირდები მთელ ამ კავკასიას მოვაქცევ რომის კათოლიკობის ქვეშ. აი ესეთი დიდი გარიგების მომსწრე იყო კეთევანი. და უნდა გითხრათ, რომ პიეტრო დელავალე, რომელიც მიგზავნილი იყო რომის პაპისაგან, პირიქით იმდენად განეწყო კეთევანისადმი, რომ ეს იგი მისთვის არა, ეს იგი უკვე აგიტაციაზე აღარ იყო ლაპარაკი, იმდენად აღფრთოვანებული იყო ეს პიროვნება.
ამ ხალის კლდება მოსილები, დარბაისობი და რაც თავარია განსწავლობი. უნდა ვიქნათ იმის შესახებ, რომ მიუხედავად იმისა, აი ესეთ მდგომარეობაში იყო საქართველო, მიუხედავად ამისა, განათლების დონე არ დაცემდება. ვიქნათ ამასთან დაკავშირებით, რომ ჯავახიშვილსა ჯერ კიდევ აღნიშნული, რომ იმის გამო, რომ კულტურის ცენტრი ბიზანტიდან გადავიდა დასავლეთ ევროპაში, ბაგრატიონთა ტანზე შემოვიდა ლათინური სწავლება. ანუ უბრალო მაგალითს გეტყვით, უბრალო არ არის, მაგრამ იმასთან დაკავშირებით მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, რომ ნიკოლოზ ირვაკი, ანუ თეიმურაზ პირველის ელჩი, ქეთევანის დედოფლის შვილი, როდესაც აგზავნის დასავლეთში თავის ელჩი ნიკოლოზ ირვაკს, მან შვიდი ენა იცოდა. ეს ძალიან დიდი ის არის აღსანიშნავი ფაქტია დღევანდელი ახალგაზრდებისთვის, იმით რომ აუცილებელია, აუცილებელია თქვენ უნდა იცოდეს, ვერ ვიტყვი ამას მტრისენა, მაგრამ თქვენ ზუსტად უნდა იცოდეთ, თქვენზე რას ლაპარაკობენ, პასუხის გაცემის საშუალებაც უნდა ქონდეს ამასთან დაკავშირებით. ხო, და უნდა ვთქვა, რომ ისი კი თვითონ ის ლათინელები აღნიშნავენ, რომ ქეთევა დედოფალმა ლათინური იცოდაო. ამიტომ პიეტრო დელავარესთან საუბარი მისთვის იყო ძალიან შეულებელი ამბავი. გარდა ამისა, რომის პაპს მიჩენილი ჰყავდა არა მარტო ელჩი, არამედ აღმოსავლეთ საკითხებში გენერალური პროკურორი ამბროზიო დუშ-ანჟუში. აი სწორედ ეს ამბროზიო დუშ-ანჟუში იყო ბოლო წუთამდე, ქეთევანი სანამდე დავიდოდა იმ მოედანზე, სადაც გავარვარებული იყო ეს ყველაფერი და საწანადელი იარაღები იყო. საშინელება, რაც აღწერილი ეგნატაშვილსა აღწერილი, მე ოდესაც თქვენ წაიკითხავთ, ნუ ეს არის რა ვიცი, ამას ნუ მართლა ეს უკვე წმინდანად იყო ეს ქალბატონი უკვე იმდენად იყო მომზადებული ამ ყველაფრისთვის, რომ არა ადამიანურ წარმოებას გავლოცო, არა ადამიანურ. და უნდა გითხრათ, რომ სწორედ ამბროზიო დუშ-ანჟუში, რომელსაც ცდილობენ კათოლიკეები მიაწერონ ბოღუზიარებას, და ეს სლოვი არ გამოდგა. გეტყვით რა, არსებობს 1625 წლის და 1640 წლის ამბროზიო დუშ-ანჟუშის თვითონ მიწერილი რომის პაპისათვის, სადაც იგი ზუსტად წერს იმის შესახებ, რომ ქეთევან დედოფალი ასრულებდა ბერძნულ წესს და მან ეს იგი აღესრულა მართლმადიდებლებად. ამის მტკიცებულება ვატიკანის არქივში ინახებოდა საუკუნეების განმავლობაში. ესე იგი, ეს მოხდა მეჩვენეტე საუკუნის დასაწყისში და სადღაც მეოცე საუკუნის დასაწყისში კათოლიკე ბერი, რომელიც ვატიკანის მიხეილ, ეხლა გამომივარდა, ეხლა ფერეკებდე, ესე იგი, რომელიც მუშაობდა ვატიკანის არქივში, მან ვატიკანის არქივში წააწყდა ამ მას მიწერას, რომელსაც ქვიოდა რელაცია ურბან მერვენსისადმი და გადმოაგზავნა საქართველოში. გადმოაგზავნა საქართველოში და 60 წლის განმავლობაში ზუსტი ფაქტობრივი მონაცემები ამ ჰქონდათ ქართველებს იმის შესახებ. თუმცა უნდა ვთქვა იმასთან დაკავშირებით, როდესაც ესე იგი ეს დუშ-ანჟუში, ამბროზიო დუშ-ანჟუში, რომელიც მომსწრე იყო ბოლო მისი წამების, აი როდესაც ქეთევანი გაიყვანეს დიდ მოედაზე სხვადასხვა აღსარებლობის ხალხში, როდესაც გაიყვანეს ისე იგი და შემდეგ, ნუ იცი თქვენ ეს ამბავი, როგორი დაწვეს ჯერ ხავი, ნუ რაღაცა საოცარი რაღაცა ხავი ჩამოაწვეს, შემდეგ ისა ზურგი შამფურები დაუწვეს და ქეთევანი მაინც სუნთქავდა და ბოლოს, როდესაც დავარდნილი, ყელში წაუჭირდეს და ხელები აღმოჩნდაო, ყველაზე ძლიერიო და არა ის იარაღი, რომლითაც სიცოცხლეს გამოასალმეს ჩვენი წმინდანი. და უნდა ვთქვა, რომ იმასთან დაკავშირებით, რომ ესე იგი, როდესაც ქეთევანი გადამარხეს, ძალიან ეს დამწვარი ძვლები გადამარხეს დიდ ორმოში,
Սրետ կատոլիկոսմա բերելմա շեսվեց ամ ծմինդանածիլեմիս կադամալը ջերիկո շիրազիս կատոլիկոր մոնաստրշի շենդեկիկո իսպահանշի։ Դա շենդեկ կադայիտ անես գուաշ ինդորջի։ Իմ աստադակավ Հոմենից զուսկ ինպովմացի ես բարձրես իմ աստանի կարկապշիրելի, ռոմ թում կետևանմար ակորի մեզ կան արմունի ու զիարևար, մաշիրովո զիարևարի ոգոլո ամաստան կարկապշիրելի մոմիշվելի է ագիոգրապիումի Սորեն ակարիս զուստ ատմինիշներ ու ինիշ ես ապետ թու ռոգոր մողթա ես ծամելա։ Եխա ռա արի, չիտ այխա մեմի դամ հագետիտ կոտխոմ, այ ակ ռոգոր ծերիա։ Հոլո դետոպալմա իլոցադա էզիանա, ուղթնելսա, խործադա սիսկսա Քրիստեսա, մեր մերց ամոտկա մրց ամսի սորյա մրկիս ինալ է։ Ամդենա դետոպելի, ռոգոտ մոմենգի կատորիկոցի, ուղթիքերպեն դետոպիս մի է թվիտ զիարևի շատարևիս պարձ Քրիստիանովիս ձերնա, դա սորետ այ ամպլիմիստույս որ մացը զիարևա մի էղոտ, իսինի կատակոնվերջի իմալ է ուտեն ինդհոյի, իտեմ է ուտա, կատակոնվերջի այ մարմած է լովազը կատվապարակի, դա կատակոնվերջի իմալ է ուտեն թիտոր իտ արևդեն թուծիարը բաց, դա է թուծիարը միս տրադիթիա, այս արի ուծվելեսի պերիոտիս էգիթի նիսիքով, մոմլենարիքով, գարդա միսա, մինդավ գիտեց ագիտխոտ հիմաստանդակարշիտովի դրասցերս պեսարյոն Այլ շենդեգի տեկստիա, լուարձամիսը ծմինդիսա սանատրելիսա, մոծամիսա մեպիսա, լուարձամիսա ռոմելիցից ամա շահավալցում ջուլովիսա մի էր սպարսա մեպիսա։ Նացանլովիս չենտրալու էպիսոց ագմովգես լուարձամ Համետ ուղոնո իկո մում դելովիսա խոմնի լովայի դա մին էզիարա թվիտ։ Անում ռատկմա ունդա զիարեպա շետվա, մագրան մեսիքո թվիտ զիարեպա ռատոն։ Արիս եգիթի արնիշտումի պարտից, ռոմ ռոտիսաց էս մագրատիոնթա ոջախիս մատ թան կոնդատ նակորդրեք ունդրը, ռադգանց մատ արիցով են իմի շեսակեք, որ իսինի սամշորվորջի դաբրումդեն ուդոնդյուը, ամիս գարանդի է առախսել ունդա։ Իմի տրո էսիքո այդ գադատգումումի նապիճի էս սոյպ իրանի շանքան, ռոմելից ուպեի գանջաշի ամուսույի, ման ուպեից ուտա իմ շեսապետ, նոմ իս աղարդավում է ուտա ամը շեսապետ լապարակոս անտոն միրոյի կատրանքոսի։ Ամդենակ էս որիսա ուտի, էս արիս ամրոզիոս դ այդի մարդմադուդելուլ աղեզուլա։
გარდა ამისა, ბიოგრაფიული თხზულება დომენიკ კათალიკოსის ნარამბოთვა, გრიგოლ დოლოხელის ვრცელი ცხოვრება ქეთევან დედოფლის მიძღვილი და ბესარიონ ნორმელიშვილის ლუარსაფეთის წამება. ეს არის ის მონაცემი, რომლის მიხედვით ჩვენ დამაჯერებლად შეგვიძლია ვთქვა, გარდა ჩვენი რწმენისა, რომელიც რა თქმა უნდა ქართულში ყოველთვის იყო და ამას არ ჭირდებოდა ისეთი განსაკუთრებული ამაზე ქადაგება. მიუხედავად ამისა, 21 საუკუნეში ცხოვრები ქართველებისთვის, რომლისთვისაც ეს კიდევ რაღაც მერყეობა არსებობს, აი თქვენ შეგიძლია ამის შესახებ პირდაპირ ვუთხრათ, რომ ეს ფაქტობრივი მასალა არსებობს. ეხლა მინდა გითხრათ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ცოტა ძიმე მოსასმენი იყო, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც ძალიან ისეთი ძალიან ეგნოვი, რა თქმა უნდა. და ქედევან დედოფალი, ხო, აღნიშნავენ ქედევან დედოფლის არავარდო განსწავლულობას, როგორც მოგახსენებ. არამედ იგი იყო დაჯილდოებული პოეტური, ანუ მას ხელ ეწეფებოდა პოეტური ნაწარმოების შექმნა და ხელნაწერთა ინსტიტუტში მოგვიწიე ერთ-ერთ ხელნაწერში ქედევან დედოფლის ლექსი და მინდა წაგიკითხოთ და მისი ეს მთელი განწყობა, შინაგანი განწყობა, ეს ჩანს მასში. ანამანს პირი მან მელსან ჩვენ განგულთან უბრა დომ დადაგული, ეს ესრეთ ნება, ვინ ვის მორბა ზენზე და ზედა, გარაზული. თან თვალ მიჩვენი, იმ ისრევ ირწვის, კანქმარის მისგან ლავს ლამებული, მან მილად მიდის ნავთან კაბულად, კონკოდეს ნახონ, პირკურებული. ჟამჟამი ჩემი გამოვიწვლი, რაოდესმე სანსული მეყოს, ტარ ტყება ვიწყე უთვალარი. ფარფლობს მიჯობს ეს როთო მეყოს, თან ქცევა სოფელს, ერთ წამს საყოფელს, გამგელილიცა გარდამეყოს, ან ყველას გმენტი თურ გამიმარდებს, ჩინში შამისთა ხელი მიმეყოს, ჩან ჩამოვება სვეუბედური, ცან თრემლის დენა ძილძნელად შრება, წინწყარო თვალთა, ჭირჭმუნმა ყოფთა, ხარ ხარბად დენი გადმომხერება, ხან ხორცში ნათვდა, ჯანჯავმა დამწნა, წახდეს ელვათა მშვენიერება, ჰაი ჰაი მომშობდა ხიმი და შვება, ოი ოი წარმოქმნა საკი. აი ეს არის ქედევან დედოფლის. ეხლა უნდა გითხრათ იმ შესახებ, რომ სიკი როგორ, ანუ მეჩვენე საუკუნეში, რა თქმა უნდა, უკვე 1628 წლის სხვა შემთხვევაში ქედევან დედოფალი უკვე წმინდანად არის აღიარებული ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის მიმართ 1628 წლიდან. და უნდა გითხრათ იმ შესახებ, რომ გამოუდევი და ვიტყვი, რომ პირველად 1 მარტი იყო ხსენების დღეისი, ხოლო შემდეგ კალენდრის შეცვლასთან დაკავშირებით გადაინაცვლა, როგორც გითხარით, 26 სექტემბერია ბრესტის დღე. ეხლა რა შეეხება მის იმას, რა მასალა შემოგვიგო დავუშვათ, თავი მომეყარა, რა მასალა არსებობს ქედევან დედოფალთან დაკავშირებით. ესე იგი, ჩვიდმეტმა ქართველმა ავტორმა მეთვრამეტე საუკუნის დასაწყისის, ჩვიდმეტმა ქართველმა ავტორმა შექმნა 22 თხზულება ქედევანზე. ეს არის უპრეცედენტო ფაქტი, რომ ერთ წმინდანზე იქნება ასეთი დიდი რაოდენობა ნაწარმოებებისა. უნდა ითქვას, რომ გარდა აგიოგრაფიული, ჰიმნოგრაფიული ჟანრისა, რა თქმა უნდა, მან თავისი ასახვა ჰპოვა ისტორიოგრაფიაში. ქართული ისტორია, ხო, გარდა ამისა, აქვე მინდა დავწერო იმის შესახებ, რომ ყველა ისეთი არსებობს კიდე ცნობები იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობდა კიდე ნაწარმოები, მაგრამ ის დღესდღეობით დაკარგულია და ესე იგი მხოლოდ შეგვიძლია ვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ 22 ნაწარმოებია ქედევან დედოფალთან დაკავშირებით. რაც შეეხება
არსებობს ჰიმნები, ანუ ჰიმნოგრაფიული ნაწარმოები, ეს არის კაპიტულოზე და ისეთი ამ წიგნშია თვითონ მოტები მან ჩართული, რაღაც მონოგრაფიული ნაშრომია, ამიტომ წიგნში მან ჩართული თვითონ ეს საგალობლები. გარდა ამისა შემიძლია ვთქვა იმასთან დაკავშირებით, რომ თვითონ როგორც აღნიშნე, თერთმეტ იმაშია, ანუ თერთმეტ ენაზეა თეთემან დედოფალთან დაკავშირებით შექმნილი სხვადასხვა ჟანრის თხზულებები. როგორც ახლა მე უცებ ჩამოვიქნით, რომ აი მაგალითად საქართველოსთან დაკავშირებით მე როგორ ამაკიცი, დავყავი 11 თითოეული ქვეყანას მიუძღვენი ცალკე, ანუ ამასთან დაკავშირებით მაგალითად საქართველო. აი ესეთი რუბრიკა, თეთემან დედოფალი ქრისტიანი ხალხის მწერლობისა და ხელოვნების დარგში. მოცემული მაქვს საქართველო. შემდეგ აქ თავმოყრილი მაქვს, ანუ თქვენ რო ნახავთ, თუ თქვენ დაგჭირდათ ეს, თქვენ არ დაგჭირდება სხვაგან მოძიება. აი აქ არის სასულიერო მწერლობაში, აგეოგრაფიასა და ჰიმნოგრაფიაში, აგეოგრაფიაში გრიგორ დოდომთელი, დომენი კათალიკოსი, ანტონ პირველი კათალიკოსი, ჰიმნოგრაფიაში გრიგორ დოდომთელი, ანონიმი ავტორი, რომელიც არწერია ავტორის მინაობა, ნიკოლოზ თვილელი, ანტონ კათალიკოსი. საისტორიო მწერლობაში ფარსანდარ გონურჯანიძე, ბერი ეგნატაშვილი, მე-19 საუკუნის ანონიმი ავტორი, რომელიც ცნობილია ისე ცხოვრება საქართველოსა და სხვანაირად უწოდეს მას პარიზის ქრონიკა, რადგანაც იგი პირველ პარიზში იყო გამოქვეყნებული. გარდა ამისა ვახუშტი ბაგრატიონი თავისი ფართის ცხოვრებაშია, თეიმურაზ ბატონიშვილის ეს არის ისტორიული ცხოვრება, წამება წმინდა შორის თეთემანისა კახდელოფისა. საერო მწერლობაში ეს არის პოემები, თეიმურაზ პირველის პოემა, დიმიტრი ბაგრატიონის პოემა, რომელიც დაიწერა მოსკოვში. გარდა ამისა პროზაული ეს არის იოანე ბატონიშვილის კალმასობა, სალექსოს პროფებია ისე, თეიმურაზ პირველის პოემას აქ დართული ათსტროფიანი ლექსი და სულხან-საბა ორბელიანის სამსტროფიანი ლექსი თეთემანზე. ეხლა მინდა ვითხრათ იმასთან დაკავშირებით, რომ აქ გარდა საქართველოში, აქ არის ლაპარაკი საბერძნეთზე, ბერძნულ წყაროებში როგორ არის ისა ასახული, უნდა ითქვას, რომ ბერძნული წყარო იქცა ისა ბერძენი ბერი აბაც წერს იმის შესახებ, რომ 1624 წელსო თეთემან დედოფალი აწამეშო. აი სწორედ ეს წერილი იქცა ერთგვარ თემად, ერთგვარ საბაბად, რომ შემდეგ 1623 წელს ლონდონში დაიწერა წიგნი თეთემან დედოფალზე. 1623 წელს პირველად გამოქვეყნდა ლონდონში თეთემან დედოფალზე წიგნი. გარდა ამისა არსებობს ისა დასავლეთ ევროპაში ფრანგულ ენაზეა კლოდ მალენგრის მიერ შექმნილი, გერმანელი გრიფიუსის მიერ შექმნილი, რომელიც დიდი პოპულარობით სარგებლობდა იტალიურ რეალობაში და რა თქმა უნდა დიდი მნიშვნელობა თვითონ რუსების რეალობის მართვანდებულ ქვეყანას. აქ ლაპარაკი იმაზე, რომ ისინი თეთემან დედოფალი შეტანილი იყო როგორც დიდმოწამე, აი სწორედ რუსულ სამთესაბრო კრებულებში. რა თქმა უნდა, თითოეულ ამ მე აღარ დაკვირდით ამასთან დაკავშირებით, რომ თითოეულ ამ განაყოფში, ანუ ქვეყნებად როდესაც მაგ დაყოფილი, თითოეულ ამ ქვეყანასთან დაკავშირებით მაქვს ის ისტორიული რეალი, ის დამოკიდებულება, რომელიც დაუშვათ რუსეთს უნდა საქართველოს მიმართ. და უნდა გითხრათ ის, რაც დღეს თქვენ იმ რეალობის წინაშე გდეხართ, როდესაც რუსეთმა 20% დაიკავა ჩვენი ტერიტორიის, ეს ყველაფერი მინდა გითხრათ, რომ მე-17 საუკუნის დასაწყისში სწორედ თეთემან დედოფალის პერიოდი ეპოქიდან იწყება. და რა ხდება? როდესაც ესე იგი რუსეთი ივანე მრისხანის დროს, ივანე მრისხანე როდესაც უკვე პირველი ყველაზე ძლიერი მეფე, რომელიც საერთოდ რუსეთი ახალ ქვეყნად ითვლებოდა,
რისხარი, როდესაც ასტრახანში ჩამოდის, ეს სადაც იცი და რომ კასპიის ზღვასთან არის და აი ის ნავისადგან საქართველოსკენ, რადგანაც მას უნდა უკვე გავლენის მოპოვება კავკასიაზე. Да უკვე 1580 წელს უკვე თევდორე მეფის დროს უკვე თეთრმა დედოფლის დედოფალი რომელიც ქართლის ბაგრატიონის თამამავალი იყო თხოვდება 13 წლის ასაკში გაქონდა თეთევანი. მიათხოვებენ არის სწორედ ეს პოლიტიკური მიზნებით იყო გამყირებული, მიათხოვებენ კახეთის უფლისწულზე ალექსანდრე მეფის ვაჟზე დავითზე, რომელიც რისხანებით გამოირჩეოდა და ნამდვილად არ იყო თეთევანზე დოქტორი შესატარისი. თეთევან სამი შვილი ჰყავდა, როგორც იცით, თინათინი, რომელიც აბრუნ ჯამში მოხდა ფეიქათხანზე იყო გაათხოვეს, რა თქმა უნდა ეს პოლიტიკური ირანში იყო. ისტორია დუმცის შესახებ ნახულობდა თუ არა თეთევანი ირანში ორმის დროს თავის შვილს, ამის შესახებ ისტორია დუმს. დუმსიში იმის შესახებ ისტორიაც, რომ თეთევან დედოფალი თუ ნახულობდა გიორგი სააკაძეს, რომელიც იმ დროს საქართველოს საკითხებში ყველაზე ახლო მრჩეველი იყო შაჰ-აბასის. და უნდა ვითხრათ, რომ რუსეთი აი სწორედ 1590 წელს ჯერ კიდევ ალექსანდრე ამონოვი მასთან მამამთილთან ესე ვთქვა, ალექსანდრე მეფესთან, კახეთის მეფესთან ხელშეკრულებას დებს, ეს 1590 წელი, აი მაშინც კი რუსეთი ამბობს, რომ ივერთავს ივერიის მეფე გაცხადებს. და ყველაფერს აკეთებს იმასთან დაკავშირებით, რომ აი ეს ნათესაური კავშირები, რომელიც ჩვენ ჰქონდა ჩრდილოეთ კავკასიელებთან და კარგი მოპრული დამოკიდებულება, ყველანაირად ცდილობდა, რომ ეს არ ყოფილიყო. გარდა ამისა, უნდა ვითხრათ, რომ სასწაული აგენტურა ივანე ჯავახიშვილის არ გამოქვეყნებული, ამას ერთ-ერთი თავის შრომებში, აი დოკუმენტური მასალა რუსული და ქართული ტექსტი, რომ როგორ იკვლევდნენ და როგორ ცდილობდნენ, როდესაც ელჩები ჩადიოდნენ ჩვენგან, როგორ ცდილობდნენ იმას, რომ იზოლაციაში მოექცა ქართული ელჩები, რომ რატომ, რომ ესე იგი საქართველო, რომელიც ამ კავში იყო, აი შეგიძლია თქვა, რომ კითხვა ისმის, რა ჭირდებოდა რუსეთს, რა ჭირდებოდა იმ დროს, როდესაც ირანისა და ოსმალეთის იმის ქვეშ ყოფილიყავი. აი ეს ჭირდებოდა იდეოლოგიური ბრძოლა იყო. იდეოლოგიური მხრივ, რომ ქართველისთვის ჩაეგონა იმის შესახებ, რომ რუსეთია მარტომა მათი მშველები. აი ეს იდეოლოგიური ბრძოლა მეჩვენეთე საუკუნეში უკვე არსებობდა, უკვე სწავლობდა საქართველოს ყველა მხრივ. ხერო ნახოთ ის პალიტიკი რაზვეტკი, ამას პოლიტიკურ ზვერვას ზვერვით აფერნებენ, უამრავი წიგნები არსებობს რუსულ ენაზე და ამას არ ცმავდნენ ამასთან დაკავშირებით. და კიდე ერთი მომენტია, რომ თეთევან დედოფალი, რომელიც 10 წლის ტყვეობის ტყვეობისა ტყვეობი სიკი ხანძლიობა ქონდა 10 წლის ტყვეობის დროს და როდესაც უკვე რაღაცნაირად მირდა შაჰ-აბასი, რომ 10 წელი სრულდებოდა, მირდა შაჰ-აბასი, რომ თეთევან დედოფალს ვერაფერი ვერ გატეხავდა. სწორედ ამ დროს მოდის რუსეთის ელჩი შაჰ-აბასთან და ეუბნება, რომ გამოვა ესე იგი თეთევან დედოფალი, მე რა მინდა, რომ წვეთ წამოვიყვანო და ჩემთან იყოს ყველაში. შაჰ-აბასმა, შაჰ-აბას უკვე რუსეთთან ჰქონდა კავშირი, ანუ მისი ელჩები უკვე იყვნენ იმაში რუსეთში. ნამდვილად და მან გათვალა რა ის პოლიტიკა, რომელიც რუსეთს ჰქონდა საქართველოს დამოუკიდებლობისა. და სწორედ იმდენად გამხეცებული იყო და სწორედ ამით ხსნიან, აი სწორედ ეს არაფია, არა ქართველები წერენ ამის შესახებ, არამედ კათოლიკეები წერენ. სწორედ შაჰ-აბასი დაამრისხა გამძვირვარდა როგორც ლომიო. და სწორედ აი ეს გამძვირვარება ყველაფერი ეს წარმოჩინდა სწორედ თეთევან დედოფალის არაადამიან წამებაზე. ამდენად თეთევან დედოფალთან დაკავშირებით ისევ კვლავ
სამწუხაროდ რუსეთის ის რაღაც ძალიან დიდი ის ქონდა ფაქტორია ამასთან დაკავშირებით, რომ სწორედ ამაშიც რაღაცნაირად რუსეთის რელიეფია. მაგრამ მინდა ვითხრათ, რომ ესე იგი, ეს ყველაფერი თქვენ აუცილებლად უნდა იცოდეთ, აუცილებლად უნდა იცოდეთ და ერთს რომის გეტყვით, რომ დღეს შესავალში ვეკითხავით ამასთან დაკავშირებით, რომ თქვენზე ძალიან დიდი იდეოლოგიური ბრძოლა მიდის, იდეოლოგიური ბრძოლა მიდის და მაგალითად ლეილისა თქვენ რომ რა შეიძლება არა მარტო თქვენ აი დავითიანში ხართო, აი ეს რაღაცნაირად ძალიან მიხარია, რომ არსებობს ეს, თქვენ უნდა გააფართოვოთ ეს არეალი. იმიტომ რომ დღეს ჩვენ როდესაც ამ რაღაც სისულელეში ვართ, აი ერთვა და თქვენ ხელები სხვა იმით მენტალობით აზროვნებენ, სხვა, ეს რაღაცნაირად უნდა მოიშალოთ, რადგან იმიტომ რომ თქვენ როდესაც ეს ამას გაამრავლებთ, ამ თქვენ რაოდენობას რომ გაამრავლებთ და თქვენ წვენა, რომელიც თქვენშია, ძალიან მიხარია და ძალიან მიამაყება თქვენი. მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გაამრავლოთ და გარდა ამისა, ამ შემთხვევაში მე ერთი ჩემი რჩევა მაქვს, როგორც გამოცდილის, მე თქვენ მინდა გითხრათ, რომ რა შეიძლება მეტი კონტაქტი იქონიოთ მეცნიერებთან, მე თვითონაც მიჭირდება თქვენთან კონტაქტი. იმიტომ რომ რაღაცნაირად არა ვართ ერთმანეთთან დაახლოებული, რა შეიძლება მეცნიერებთან ქონდეთ კონტაქტი, რა შეიძლება მე გაიგებ იმ მონაცემების, იმ სიახლეების შესახებ, რომელიც სამწუხაროდ ქართულ მეცნიერებაში არსებობს, მაგრამ აი ესე გამოაშკარავებული არ არის. და მინდა გითხრათ, რომ ისიგი ის რასაც დღეს ჩვენ წინდეს მოძღვრავთ, ის რომ წინს დაუბრუნდეთ, აი უდიდესი მნიშვნელობა აქვს ამას. რა თქმა უნდა, დღეს სამეცნიერო ლიტერატურასთან დაახლოება რთულია, რადგან ჩვენ თვითონ მეცნიერები მიჩეული ვართ რთულად წერას, რთულად ლაპარაკს. თქვენთან ურთიერთობა ჩვენ გვიჭირს მართალებობითაც. ყველანაირად ვეცდავთ ამით, ვინაც აი ამ ქეთევანი დამეწერა უფრო მარტივად, მაგრამ არ გამოდის. არ გამოდის, რადგან ჯერ ეს ერთი მე რამაც მეცნიერი ვარ, თქვენ უნდა მე უნდა ვიყო როგორც ექსპერტი, თქვენ უნდა მოგაწოდოთ ზუსტი ინფორმაცია. მე თუ თქვენ ზღაპარით მოგაწოდეთ, ეს ზღაპარი გრძელდება. გრძელდება უსასრულოდ. ჩვენი თაობა თქვენ წინაშე ვალშია და რატომ? დღევანდელ დღეს არ არის შეფასებული, აი ჩემი თაობის და ჩემი წინა თაობის მიერ არ არის შეფასებული ქართული კულტურის აღწერილი პერიოდი. 1800-ზე აღარ ამოქვეყნებული ქრისტიანული პერიოდი არ არის შეფასებული. ამიტომ როგორ არის ვიცით ეს იგი თქვენ როგორმე იქნება თქვენში დაიბადოს ის როგორ გიხართ ვიცით აი ინტერესი მეცნიერების მიმართ, რომ მე პირადად თქვენ თუ მეტყვით რომ თქვენში არსებობს ეს ინტერესი, თქვენ არსებობს ის ინტერესი, რომ ქართული კულტურული მემკვიდრეობის ნაცნობისა, რომელიც დღეს როგორ არის ინტერნეტში რო შეხვედრით, შეხვედრით რაღაც სასწაულები ხდება ჩვენ თავს. ანუ კაცობრიობის საწყის ენად მიჩნეულია ქართული. ანუ ლაპარაკი იმაში, რომ ეს იგი მე არ მინდა გადავუხვი ამას, მაგრამ მე ამით მინდა რაღაცნაირად შემომსახო ეს ჩემი საუბარი თქვენთან და ეს იგი ცენტრალურ ევროპაში, ეს იგი ლიდერები იყვნენო და ის რომ დღეს ზღაპრად მიაჩნია ის რომ ბასკები არიან ისიკი რაღაც სხვა ტომები, ესენი ჩვენგან წარმოსულები არიან. ამას უკვე მტკიცებულება გააჩნია. იმის მტკიცებულებაც არსებობს, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ჰქონდა ჩვენი კუთვნილი შეუფენები, უდიდესი წარმატებული წარმატებები ეს ნებისმიერ ცივილიზაციურ დარგში, აი ნებისმიერში, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა ცივილიზაციური დარგი ჰქონდა მაღალ დონეზე ჯერ კიდევ აი მე-2 ათასწლეული, ეს არის ის პერიოდი, რომელშიც ჩვენ შევქმნით ყველაფერი. მიწათმოქმედებიდან დაწყებული დამწერლობამდე და უნდა გითხრათ იმის შესახებ, რომ თვითონ დამწერლობა, რომელიც დღეს ვერ არის გარკვეული, რომ ქართული ანბანი როდი შეიქმნაო, ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს უნდა ძიება. თუ თქვენ არ დაიჯერებთ, რომ
ესე იგი წინაპირობა არსებობდა დამწერლობის, ანუ დამწერლობის რა, ადამიანი როგორ შეიძლება დამწერლობამდე მივიდეს, თუ მას არ აქვს ელემენტარული სოციუმი, არ აქვს მიწათმოქმედება, არ აქვს და ასე შემდეგ. ჩვენ ვერ ცნივავთ ახამდე. ამდენად მე ამითინდა დავასრულოთ თქვენთან საუბარი, ძალიან დიდი მოდიში, ბევრი რაღაცა ვერ ვითხარი, თუ შეკითხები იქნება, მე უფრო ღრმად ჩავწვდები. მეც თქვენ ველამდი, ველამდი ერთი პირველი ის იყო ის, რომ ქეთევანზე საუბარი ძალიან მიჭირს, იმით რომ მე თვითონ ძალიან ისეთი ტკივილი გავწერე ეს უფრო სოკრატეს ნაშრომი ტკივილი დაწერილია და მეორე ესეთი ძალიან ბევრი მინდოდა თქვენთვის ხერხო, მაგრამ შეიძლება ვერ მოვა. ჩემი ბიჭი 18-ის გახდაო. არ უნდა და სახლიდან წასვლა და მე და ჩემმა ცოლმა სასამართლო წესით გავაგდეთ და გამარჯვებულები ვართო. ხო გეცინება თქვენ, მაგრამ ესე იგი იმათი მენტალობა არის აბსოლუტურად სხვანაირი. მე მახსენდება საბჭოთა